პირდაპირ მოგცემ შესაძლებლობას, რომ შეაფასოთ ის კითხვები, მე მგონი აღარც არსებობს იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ახლა იმ სივრცეში, სადაც სტუდენტს უკეტავენ კარს, რომ შემთხვევით შენობაში შესულმა რაიმე ტიპის პროტესტი არ გამოხატოს. მე ვფიქრობ, რომ წარმოუდგენელია ეს, რაც ხდება. მე თვითონ სტუდენტები ბავშვებს სახელმწიფოს ყველაზე რთულ წლებში, როცა სამოქალაქო ომი მიმდინარეობდა, როცა წარმოზარდა პროტესტები და ასეთი რამე არ მოხდება, რომ პოლიცია სტუდენტები არ შეეშვას ეჩი საფარი ადრეს გამოსახატავ. ეს ბაჩანის იმას, რომ ხელისუფლებას ეშინია ყველა ინსტიტუციის, რაც შეიძლება იყოს თავისუფლება. და სიოფრი შეზღუდოს ეს. რა, ეს არ არის მხოლოდ უნივერსიტეტები, ეს არის სამართლო, ეს არის მეცნიერი თავისუფალი სივრცე, რა, მაგრამ კაფეებსაც კი ზღუდავს, რა, ახეთო, კაფეებს ის ის ხელშეკრულება, რომ ხელისუფლებას უნდა გააკონტროლოს საზოგადოება, და ეშინია ახალგაზრდობის, რომ ახალგაზრდობა გამოხატოს ხელისუფლებას და ინტერესებულებს ისი ეს საპირისპირო პოლიტიკას გვაქვს, ხო, ანუ არჩევნები იყო და ერთ-ერთი გამოხატულება ანუ სიმონ ცოტა ცუდად გესმის თქვენგან მიკროფონი მაინტერესებს სად არის, რომ იქნებ უკეთესად მოვახერხოთ. ხო, იქნებ ახლოს მიიტანოთ იმასთან, რა ქვია. ესე. ხო, აი ხა უკეთესმის ახლოს. აი ხელში თუ დაიგავებთ მიკროფონს, შეიძლება უკეთესადაც გავიგოთ ერთთან ახლოს, იმიტომ რომ ხმა შემოდის გარეხმები უფრო მეტად თავს გასაგებია. კი, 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 აი ხა უკეთესია, მადლობა. თქვენ ძანებდით, მაინტერესებს თვითონ რექტორის პოზიციონირების შეფასება, ხა ჩვენ ცდილობდით მასთან დაკავშირებას. ჯერ გვითიშავდა, შემდეგ დაიბლოკა ფორმულას ნომრები, ალბათ ხოლმე ფორმულა არ ურეკავს, მას ურეკავს ყველა მედია საშუალება. საერთოდ არ გამოდის კონტაქტზე არც სტუდენტებთან, არც მედიასთან, არც განცხადებას აკეთებს. არის თუ არა მაინც ეს მისი პასუხისმგებლობა ის დღეს იქნება საჯარო სივრცეში თუ არ იქნება საჯარო სივრცეში? მე მგონი არა, ჩვეულებრივი ქცევა იქნებოდა ნებისმიერი პასუხისმგებლობის მქონე რექტორის, ის რომ გამოვიდა საზოგადოებასთან და ელაპარაკა საკუთარ სტუდენტებს. ანუ ჩვენ ნახეთ ის, რომ ბათუმში შეხვდა ხო უნივერსიტეტის რექტორის სტუდენტებს და ამაში არაფერი საშიში არ იყო და ანუ დასამალიც არ უნდა ქონდეს არაფერი აკადემიური ინსტიტუტის წარმომადგენელს. ანუ ეს იქნებოდა ნორმალური ქცევა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში უნივერსიტეტების რექტორების დიდი ნაწილი არის ხელდასხმული ხელისუფლების მიერ და არა საუნივერსიტეტო საზოგადოების მიერ. ანუ ეს უნივერსიტეტები ფორმალურად ირჩევენ თითქოს რექტორებს, მაგრამ რეალურად მას ნიშნავს სახელმწიფო და ხშირად ეს არის ძალოვანი სტრუქტურების გადაწყვეტილებები და არა აკადემიური პერსონალის და ქცევა შესაბამისია ხო? რა შეიძლება შედეგად მოიტანოს ამ ტიპის წინააღმდეგობებმა? რაც აი ხა მაგალითად აი რა იყო დღეს ამოცანა უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ხო და ხელისუფლების, რომ დაკეტეს კარი, ჩააყენეს პოლიცია და არ შეუშვეს სტუდენტები, ამას მოყვა როგორც მიყვებიან რაღაცა უკანა კარიდან, რაღაცა გვირაბებით გაიყვანეს შიგნიდან ლექტორები, მათ ვისაც ჰქონდათ ლექციები, ახალი ლექციები ჩახსნეს და საერთოდ ამოქოლეს ხო ეს სივრცე. აი რა შედეგზე ითვლება? აი რანაირი ქცევა ახლა ეს? აი ამ საღამოს არ შეუშვი და მერე ну ეს არ ვიცი, შეიძლება მათ გონიათ რომ ეს აჩვენებს მათ ძალას, მაგრამ სინამდვილეში აჩვენებს იმას, რომ მათ ეშენიათ, ხო, ანუ ეს სუსტები არიან, მათ არ შეუძლიათ დიალოგი აწარმოონ ახალგაზრდებთან. ხო, ანუ ნებისმიერ აკადემიურ პერსონალს გამოცდილება აქვს, ხო, ძალიან დიდი ისე რომ დებატები აწარმოოს ან დიალოგი აწარმოოს ახალგაზრდებთან, მართოს ისინი. მე საერთოდ არ ხედავ პრობლემას, მაგრამ ჩვენ ხედავთ იმას, რომ აი ბათუმის უნივერსიტეტში დარჩენ ახალგაზრდები და არაფერი კატასტროფული არ მომხდარა, ხო, ანუ გამოხატეს თავისი აზრი, მაგრამ უბრალოდ მე მგონია, რომ ხელისუფლებას ეშინია, რომ ეს გამოჩნდება როგორც მათი მარცხი. იმიტომ რომ მათი პერსპექტივიდან, ანუ მათი სოფლადობიდან გამომდინარე, ნებისმიერი თავისუფალი აზრის შენარჩუნება არის მათი მარცხი, ანუ მათ უნდათ რომ ყველაფერი კონდეთ კონტროლის ქვეშ. და ამიტომაც შეუძლებელია, რომ ისინი დაეთანხმონ იმას, რომ სტუდენტები სადღაც დამოუკიდებლად მოქმედებენ. ანუ მათ უნდათ რომ სტუდენტებს შორის ყავდეთ თავის ხალხი, რომელიც მერე მართავს მათ პროცესს, ან პროფესორებს შორის იყოს დაპირისპირება,
თან დაპირისპირება ისეთი, რომელსაც თვითონ მართავენ. ან მთლიანად განათლების სფეროს დღეს, ხო, განათლების სფეროში გადაწყვეტილებებს იღებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სამინისტროშიც კი, მაგალითად, მინისტრის მოადგილეები ისე ინიშნებიან, რომ მინისტრებმა არც კი იციან მათი ბიოგრაფიები. ეს არ უნდა გიკვირდეს ჩვენ, რომ ეხა უნივერსიტეტების კონტროლიც ჭირდებათ ასეთ სისტემის შესანარჩუნებლად.